ჩვენ რაღაცა გადაწყვეტეთ მამა ნათანაელმა დავირეკა მიხა მესაუბრა და ერთად გადაწყვეტეთ, რომ ჩვენ უწმინდეს პატრიარქს ახლა ოთხში დაბადების დღე აქვს, ამ უხუცეს მამას, ჩვენს მამას, ჩვენს სულიერ მოწმას და გადაწყვეტეთ, რომ რაღაცა ერთად ჩვენი რაღაცა პატარა რაღაცას აი სურვილი უსვათ პატრიარქს, აი რა გვინდა, რა ვსთხოვთ, აი ღმერთს რა გვინდა ხო ჩვენ უწმინდესისთვის. ითი გვინდა ჩვენ წელს გავახაროთ და რაღაც შეგვიძლია, რომ ერთი პატარა სიტყვა ყველა გავახაროთ ჩვენ უწმინდესი და რაღაც ეს ჩვენი სურვილი რაღაცა უსვათ პატრიარქს და გადაწყვეტ, რომ აქ ანდრიას ტაძარში დაიდგიმა ეს პატარა ყუთი, აქ იქნება ეს მომზადებული ეს ფურცლები და თამახის ფურცლები, ეს ფურცლები და ყველა თავისი ყალბებიდან დავუწერთ ყველა ჩვენ სურვილს უწმინდესმა და რა გვინდა უწმინდეს უსურვოთ, როგორ გვინდა უწმინდეს ბედნიერი იყოს, გახარებული რაში ითი გავახაროთ ჩვენ უწმინდეს პატრიარქს და მე ყველა ამ პატარა ყულაბაში მე ამ ჩვენ სურვილს ჩავუდეთ უწმინდეს. ამიტომ ყველა ძალიან თუ საშუალება იქნება, ანუ 4-ის ჩათვლით იქნება ეს, სადაც 2 საათამდე, 4-ში 2 საათამდე ამ სურვილებს და მე რასაც იმას უსურვებ პატრიარქს ამ ყველაფერს და დაუცვი ჩვენ უწმინდესი ღმერთმა, გადახაროთ ღმერთმა და ტაძარში იქნება ეს ყველაფერი გაბრძანებული, ეს უკვე სურვილები არის უკვე ვიღაცა დაწერილი და საკეთებ ჩვენ სურვილს ჩავუყრით უწმინდეს და მე ამას უწმინდეს მივართმევთ ვერ ამ ყველაფერს ამ ჩვენი საბჭოთა პატრიარქს და აგახაროთ და დავგოცოთ და ღვთის კურთხევა წყალობა და სიკეთე, როცა ჩვენს ქვეყანას ღმერთმა არ მოაკლოს. ამინ. ამინ.